და დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო ტელემაყურებლებო. გუშინ მწერალთა სახლში ჟურნალ კოპირაიტის მეცხრე ნომრის პრეზენტაცია გაიმართა. ჟურნალი საავტორო უფლებათა ასოციაციის მიერ გამოიცემა და მისი მიზანი საავტორო უფლებათა შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ამ სფეროს პოპულარიზაციაა. გაიმართა ჟურნალს ორი ახალი რუბრიკა, გეოეარი, ერთი რომელიც წარმოგვიდგენს უცხოელების მოსაზრებას ცხოვრებს საქართველოში, ცხოვრობს და ქართველები, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ და მათ შეხედულებას საავტორო უფლებებზე, ასევე გაიმართა რუბრიკა ტელესკოპი, სადაც ნაკლებად ცნობილი ადამიანები გამოდიან ასპარეზზე და მათი პოპულარიზაციას ემსახურება ეს რუბრიკა და რაც მთავარია, გაიზარდა იმ ხალხის რაოდენობა, ვინც წერს და ამ მომავალშიც უკვე დაწერს ჩვენ ჟურნალში. ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ასეთი პროცესების ხელშეწყობა ზოგადად. ჩვენ საერთოდ სულ ვცდილობთ, რომ ასეთი ღია სივრცე გარდავიქვეტავ კიდევაც, ვთქვათ, აქ არის ლიტერატურული პროცესები, იქნება ლექციები თუ ასეთი ტიპის საინტერესო სასარგებლო ჟურნალების პრეზენტაცია.